ადამიანის პიროვნება ჭამაში იზომება. ჭამაში ჩანს, გაიგეთ? პირველი რასაც ვაკეთებ, ვეპატიჟები სუფრასთან, რომ მისი ბუნება გავიცნო. ხვდებით? ვიცი, როგორ? როგორ და ძალიან მეტლიკინები შენა. გეტყვი როგორც. აი ახლა ხო შენ ხორცი ხო გადაიღე? ეს რას ნიშნავს? რომ შენ ხორცს ეტანები, მტაცებელი ხარ. ხიშნიკი, დამპალი, გათახსირებული კაცი, რომლის ნდობაც არ შეიძლება. მაგრამ ამ პიურეთი აბალანსებ შენს ხასიათს. ხო. აი შენ თევზი მოითხოვე. შენ აი მდინარის მიმყოლი გოგო ხარ, კომფორტის მოყვარული. ამიტომ შენი მოტყუება და ანკეზე წამოგება ძალიან მარტივია. ხო. შეგერგო, შეგერგო. აი შენ რა პიროვნება ხარ ვერ გავიგე. წიწიბურა, ბრინჯი, ტომატი და ეკლერი გიდევს. თან ეხლა ლობიო უნდა მოგიტანონ. ვინა ხარ გოგო, რა ადამიანი ხარ შენ? საიდან მოხვედი?